și mă s-a făcut că am văzut că o să trebuie să fie procenti, ca să ucesc, că nu se lăsă ca și și la trebuie în depăs. Când rogor pe cotrit, îți simt și ai ceva după să am băul în el, și e dex, mă zic că am băut la India, dar cum a rugat și de pe aia sinastron, de politicul israelit, pe aici după aceea, s-a când o poate nu s-a rupt propaganda. Მოგესალმებით. შედარებით მაღალია, რაც აქამდე ყოფილა. თუმცა 2/3-ია, როგორც ნატოში, ისე ევროკავშირში გაერთიანების მოკლეთა რაოდენობა, ამ კვლევებით კიდევ უფრო მაღალი არის ერთი თვისინ გამოქვეყნებული აერაის კვლევებით, ამიტომ ქვეყანაში რაიმე არსებითი ხასიათის ცვლილებები განწყობებში საგარეო პოლიტიკურ ორიენტაციაში არ არის. საქართველო მისი მოსახლეობის დიდი უმრავლესობა მყარად დგას ევროპული და ევროატლანტიკური არჩევანის გზაზე. დანარჩენი ვნახოთ, გასაანალიზებელია. მე არ ველოდები, რომ მომავალ საპარლამენტო არჩევნებში რაიმე თვისობრივი ხასიათის ცვლილებები იქნება. Ну, ესეთი პრორუსული თუ პროევრაზიული ორიენტაციის მქონე პოლიტიკური ძალების სასარგებლოდ, მათ გარკვეული შედეგები, როგორც საპრეზიდენტო, ისე თვითმმართველობის არჩევნებში მიიღეს, მაგრამ ეს არის გარკვეული შედეგები, ეს არის ნიშა ქართულ პოლიტიკურ სივრცეში. მე ვფიქრობ, დაახლოებით 20%-იანი არის ეს ნიშა პოლიტიკურად, თუ ამას ვთარგმნით, თუ გავიხსენებთ ჯამურად იმ შედეგებს, რაც რამდენიმე პოლიტიკურმა სუბიექტმა საპრეზიდენტო თუ თვითმმართველობის არჩევნებში მიიღო. საერთოდ ბოლო 24 წლის განმავლობაში, რაც საქართველო დამოუკიდებელია, ძალიან მნიშვნელოვანი პროცესები მიმდინარეობს ბოლო 2-3 წლის განმავლობაში. პირველად საქართველოს ისტორიაში, როგორც უყვარდა თქმა წინა ხელისუფალს, ჩვენ მივიღეთ ხელისუფლების დანაწილების პრინციპი ისეთი მასშტაბის, როგორიც არ ყოფილა არასოდეს დამოუკიდებელი საქართველოს ისტორიაში. ზუიად გამსახურდია იყო აღმასრულებელი ხელისუფლების უპირობო და სრული მართველი, მისი იყო საკონსტიტუციო უმრავლესობა საპარლამენტო ხელისუფლებაში, მაშინ თვითმმართველოები თითქმის არ იყო და როცა ნელ-ნელა 31 მარტს 91-ში შეიქმნა, იქაც გაჩნდა ოპოზიციური წარმომადგენლობა, მაგრამ სრული კონტროლი იყო, სასამართლოც მისი იყო. შევარდნაძის მმართველობის დროს პირველ ხანებში მას მოუხდა ძალაუფლებისთვის ბრძოლა და გამყარება, შემდეგ როცა ჩამოყალიბდა შევარდნაძის ხელისუფლება, აღმასრულებელი ხელისუფლება შევარდნაძის, საპარლამენტო ხელისუფლება შევარდნაძის და თვითმმართველობა კარგა ხანს არ იყო და როცა შეიქმნა ისიც შევარდნაძის, სასამართლოც შევარდნაძის. მედიასთან დაკავშირებით ერთი-ორი პატარა კუნძული იყო გამსახურდიას მმართველობის დროს, გაზეთი დრონი და საქართველო, დანარჩენი პირველი არხი, და მასში ბევრი ტელევიზია არ იყო, იყო ძალიან მონოპოლიზებული სახელმწიფო ტელევიზია. შევარდნაძის მმართველობის დროს თავისუფალი მედია გაჩნდა, მაგრამ სახელმწიფო შტოები, აღმასრულებელი, სასამართლო, საკანონმდებლო იყო ერთ ვერტიკალში. სააკაშვილის მმართველობის დროს ასევე მივიღეთ ორი პატარა კუნძული ელექტრონულ მედიაში, ისი ძალიან წვალებით, კავკასია მაესტრო, და მთელი მედია სივრცე ელექტრონული იყო მონოპოლიზებული ხელისუფლების მიერ. Ну, ბეშტური მედია ცდილობდა შეწინააღმდეგებოდა ამას, მაგრამ ის შესაძლებლობები იყო ნაკლები. სასამართლო იყო პრეზიდენტ სააკაშვილის ხელში, პარლამენტი იყო პრეზიდენტ სააკაშვილის ხელში, მთავრობა იყო სააკაშვილის ხელში, ასე რომ ხელისუფლების დანაწილების თვალსაჩინო იყო ძალიან მძიმე ვითარება. რა გვაქვს ჩვენ დღეს? ჩვენ გვყავს ყველასგან დამოუკიდებელი პრეზიდენტი, მათ შორის მისი წარმოდგენილი პოლიტიკური ძალისგან დამოუკიდებელი პრეზიდენტი. სხვადასხვა მოტივაციები შესაძლოა ეს აიხსნას, მაგრამ ეს ფაქტი. პრეზიდენტი არის დამოუკიდებელი. ჩვენ აღმასრულებელი ხელისუფლებისგან დამოუკიდებელი სასამართლო გვაქვს,
მთავრობა აგებს ხშირად, პროკურატურა აგებს საქმეებს. მე ვგულისხმობ, როგორც საკონსტიტუციო სასამართლოს, ისე უზენაეს სასამართლოს, ამ თვალსაჩინითაც არის გარღვევა, რომ სასამართლო ხელისუფლება, როგორც შტო ხელისუფლების დღეს ჩამოყალიბების სტადიაშია და ის დამოუკიდებლობის ხარისხი მისი ძალიან მაღალი არის. ჩვენ გვაქვს მთავრობასა და პარლამენტ შორის ერთი და ეგივე პოლიტიკური ძალის მქონე ხელისუფლების, აღმასრულებელ და საკანონმდებლო ხელისუფლების შორის პარტნიორობა, კონკურენციის რეჟიმი და ყველაფერი არ გადის ისე, რასაც მთავრობა შემოიტანს და ხშირად არის საპარლამენტო ინიციატივა გაზიარებული აღმასრულებელი ხელისუფლების მიერ. ამას იმიტომ ვლაპარაკობ, რომ პირველად დღეს, აი ამ ბოლო წლებში, მიღწეული არის მნიშვნელოვანი პროგრესი ქვეყნის ხელისუფლების ინსტიტუციონალიზაციის მიმართულებით. დამოუკიდებელი პრეზიდენტი, დამოუკიდებელი სასამართლო და ძალიან გაძლიერებული პარლამენტი და აღმასრულებელი ხელისუფლება კონკურენტულ გარემოში, დამოუკიდებელი მედია. იმდენად დამოუკიდებელი არის მედია, რომ მისი პოლიტიკური გემოვნება, ამა თუ იმ მედია საშუალების, გნებავთ ბეჭდურ, გნებავთ ელექტრონულ მედიაში, ეს ფაქტია, მოცემულობა არის და ყველაზე პოპულარული, ყველა გამოკითხვით არის სახელისუფლებო კოალიცია, ყველაზე პოპულარული, ყველა გამოკითხვით მედია საშუალებაში არის ტელეკომპანია, რომელიც არ არის სახელისუფლებო ტელეკომპანია, ძალიან რბილად რო ვთქვათ. ამიტომ ამ თვალსაჩინით ჩვენ გვაქვს სერიოზული წინსვლა. ხშირად ისმის კითხვა, აი ერევა თუ არა ივანიშვილი, მართავს თუ არა ივანიშვილი. ივანიშვილი არ მართავს, მართვა ნიშნავს 24 საათიან რეჟიმში კონტროლს ხელისუფლებას. რჩევა, საჯარო არის ხოლმე მისი რჩევები, მისი პოზიციები არის საჯაროდ გამოხატული. გავლენიან ყოფილ ხელისუფლებს, იქნებოდა ეს მამა ბუში თუ იქნებოდა ეს ბილ კლინტონი თუ მაგალითები რო არ მოვიტანოთ, გარკვეული შესაძლებლობები რჩებათ მათი ხელისუფლებიდან წასვლის მერეც. აი ჰილარი კლინტონი სახელმწიფო მდივანი რო იყო, მაშინაც ისმებოდა კითხვები, ან ახლა საპრეზიდენტო კანდიდატი რო არის, ბილ კლინტონი, რომელიც ძალიან პოპულარული პრეზიდენტი იყო, იმის ირჩევა მხოლოდ კონსულტაცია თუ ცოტა მეტია. მამა ბუშის პრეზიდენტის და მისი წრის რჩევა, მარტო რჩევა იყო კონსულტაციის თუ ცოტა მეტი იყო. ამას იმიტომ ვლაპარაკობ, რომ რაიმე განსაკუთრებული აქ არაფერი ხდება, თუმცა დასამთავრებელი გვაქვს ჩვენ ხელისუფლების ინსტიტუციონალიზაციის პროცესი. პირველივე გამოსვლაში, როგორც კი პარლამენტმა მუშაობა დაიწყო რესპუბლიკელების სახელით, მე როგორც ფრაქციის თავმჯდომარე გამოვედი და ვთქვი, რომ ჩვენი ამოცანა ამ საპარლამენტო ციკლში დავამთავროთ პოსტსაბჭოურობა საქართველოში. ანუ ჩვენ პოსტსაბჭოთა ქვეყნიდან საბოლოოდ გადავიდეთ ესტონეთით, ლიტვასავით და ბევრი სხვა ცენტრალური აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნით, ქვეყანასავით გადავიდეთ ჩვეულებრივ ნორმალურ დემოკრატიულ სივრცეში. პოსტსაბჭოურობის დამთავრების ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ინდიკატორი იქნება ის, რომ ინსტიტუციურად მთლიანად გაიმართოს ქვეყნის ხელისუფლება. ჩვენ 2012 წელს ძალიან საინტერესო სურათი მივიღეთ. მრავალპარტიულმა პოლუსმა დაამარცხა ერთპარტიული, ანუ უპარტიო სააკაშვილის ხელისუფლება. ყველა წინა ვითარება, როცა ერთ ხელისუფლება მეორე სვლიდა, ერთ ხელიპარტიულ, ანუ უპარტიო, ერთ პარტია სადაც არის, იქ უპარტიობა არის. ერთპარტიულ ხელისუფლებას უპირისპირდებოდა ხანწარმატებით, ხანწარუმატებლად მეორე ერთპარტიული, როცა ის გამარჯვებას ახდენდა პოლუსი. ჩვენ განსხვავებული ვითარება მივიღეთ 2012-ში და მერე, როცა მრავალპარტიულმა პოლუსმა დაამარცხა სააკაშვილი და ჩვენი მთავარი ამოცანა არის, რომ ეს მრავალპარტიულობა სრულფასოვანი გახდეს 2016 წლის თვითმმართველობის არჩევნებში. ბოლოდროინდელი ცვლილებები აღმასრულებელი ხელისუფლების. სამი რესპუბლიკელი არის ამჟამად მთავრობაში. კოალიციის პარტნიორი პარტიების, ქართული ოცნების პარტნიორი პარტიების მინისტრები ადრეც ყოფილა. თავისუფალი დემოკრატი კიდევ უფრო მეტი იყო.
მთავრობაში, ვიდრე დღეს რესპუბლიკელები არიან. მაგრამ ხაზგასმა იმისა, რომ კოალიციური აღმასრულებელი ხელისუფლებაც მოხდა დღეს. ჩვენ გვაქვს მრავალპარტიული პარლამენტი თავიდანვე 2012-დან ჩვენ შევქმენით მრავალპარტიული არასრულფასოვანი, მაგრამ მაინც მრავალპარტიული თვითმართველობები და ჩვენ არ გვყავდა მრავალპარტიული მთავრობა. ჩვენ დღეს კოალიციური მთავრობა. ამიტომ პრემიერმა პირველივე წინადადება თქვა, რომ ჩვენ ვართ კოალიცია და მთავრობა არის კოალიციური. ეს არის მნიშვნელოვანი ცვლილება და რა თქმა უნდა, დინა ხიდაშელის, გიგლა აგულაშვილი და პაატა ზაქარიაშვილი არიან რესპუბლიკური პარტიის წარმომადგენლები კოალიციაში და ჩვენ ეს საჯაროდ განვაცხადეთ. პარტიის თავმჯდომარე ხათუნას სამნიძე, მე ფრაქციის თავმჯდომარე პოლიტიკურმა მდივანმა საპარლამენტო ტრიბუნიდან პარლამენტის თავმჯდომარემ, როცა ის სწორედ რესპუბლიკელების ფრაქციის სახელით გამოვიდა, თქვა, ვინმე იყო გადაწყვეტა, აი მოიკითხა რო იყო. ჩვენ ამაზე ღია და პატიოსად პასუხობ. გადაწყვეტილება მიიღო პრემიერ-მინისტრმა უსუფაშვილის რესპუბლიკელების შეთავაზებით. აი ეს ვითარება მივიღეთ, გადაიდგა ნაბიჯები სერიოზულად წინ ინსტიტუციონალიზაციისაკენ, მე დარწმუნებულია, რომ 2016 წელს საერთოდ აღარ იქნება კითხვები იმარჩევნების მერე, კარგი ტემპებით მივდივართ, რომ ინსტიტუციონალიზაცია ქვეყნის ხელისუფლების იქნება უკვე სრულფასოვანი. დღეს რაც გვაქვს, ეს არის განუზომლად მეტი, ვიდრე ყოფილა წინა 24 წლის განმავლობაში. მე ძალიან კატეგორიული ვერ ვიქნები ამ შეფასებაში, იმიტომ რომ მე არავარ სოციოლოგი, მე ვარ სოციოლოგიის მომხმარებელი, ფიქრობ, რომ კარგი მომხმარებელი სოციოლოგიის, მე სულ ვიყენებ სოციოლოგიურ კვლევებს. იმის მიხედვით, რომ მანამდე IRI-ის და შემდეგ NDI-ის კვლევები ველი ჩატარებულია თებერვალში IRI-ის მარტში და აპრილის პირველ ნახევარში NDI-ის, როცა სოციალური ფონი ძალიან მიმზიდველი არისო, ლარის კურსის პრობლემები მოსახლეობა იგრძნო და ახლა ობიექტური ახსნა, რომ საგარეო ფაქტორის წილი რომ გამსაზღვრელია და შეგნით თავრობამდე ეროვნულმა ბანკმა ზუსტად უპასუხეს გამოწვევებს, თუ ცოტა რამ შეეშალათ, ესე იგი ეს მოსახლეობის განწყობისთვის არ არის საკმარისი, მან დაინახა, რომ პრობლემები შეექმნა, ვისაც დოლარში აქვს ცეცხი, ძალიან გართულ და მისი მდგომარეობა და ბევრი სხვა, ვისაც ბინა აქვს დაქირავებული და დოლარის ეკვივალენტით იხდის ამას. ამიტომ ამ ფონზე მე ვფიქრობ, ამან იმოქმედა ამ განწყობებზე, თუმცა ცოტა მეტი იქნება თუ ცოტა ნაკლები იქნება ამ ტიპის პასუხები. დომინირებულია ქვეყანაში ევროატლანტიკური არჩევანი, მომავალზე პერსპექტივები, იგივე გამოკითხვაში ოპტიმისტი ხალხი ვართ ქართველები. იგივე გამოკითხვაში რა იქნება რამდენიმე წლის მერე, რასელით არის პოზიტიური მოლოდინები. ანუ მოსახლეობა არ არის, ეს გამოკითხვა ამას ადასტურებს, რაც გამოქვეყნა ის ნაწილი, ამას ადასტურებს, ისე როგორც ყველა სხვა გამოკითხვა. მოსახლეობა არ არის მომავალთან მიმართებაში იმედ დაკარგული, პირიქით, იმედიანია და ეს ყოველთვის ასე იყო საქართველოში. თქვენ სოციალური ფონი ახსენეთ და აქ ვეკითხავთ ქვეყნის შექმნილ ეკონომიკურ ვითარებასთან დაკავშირებით. მოითხოვენ, თქვა თქვენი პარტიის წარმომადგენლები, რომ პარლამენტში შეიქმნას ლართან დაკავშირებით სამეთვალყურეო კომისია. თქვენ თუ თქვათ იზიარებთ ამ პოზიციას და რამდენად აუცილებელია თუნდაც ეკონომიკური ფუნდის მინისტრების პარლამენტში მისვლა და აი ამ კომისიის შექმნა, რომელიც ინიშნება პროცესი არის, ღია უნდა იყოს მთავრობასა და პარლამენტ შორის ურთიერთობები უფრო ინტენსიური